ოპერაცია. ფაქტი იმისა, რომ წითელ ცირკულარზე არ ხდება მიხეილ სააკაშვილის დასმა, ნიშნავს იმის დადასტურებას, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა საერთაშორისო არენაზე ძებნას მიხეილ სააკაშვილს არავინ არ გამოაცხადებს. ჩვენ ხედავთ, რომ ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც დევნის მიხეილ სააკაშვილს არის საქართველო. მიხეილ სააკაშვილი არის მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე საქართველოში, ხოლო საქართველოს ფარგლებს გარეთ ანტიპუტინური ძალიან მნიშვნელოვანი ფრონტის ერთ-ერთი ლიდერი. მიზეზი, რატომაც მიმდინარეობს მის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა, სწორედ აი ამ კომბინაციით არის გამოწვეული. საერთაშორისო ინსტრუმენტების ჩართვით საბოლოოდ წყვეტილება გამოაქვს ძებნის გამომცხადებელ ორგანოს, საქართველოს მხარემ თავისი პროცედურები უკვე დაიწყო, მიმართვა უკვე მოხდა, დაპატიმრების ბრძანება ქვეყნის ტერიტორიაზე გამოჩენის შემთხვევაში გაცემულია, ბრალდება რამდენიმე ეპიზოდზე წარდგენილია, ეხა დარჩენილია საბოლოო ეტაპი, როდესაც საერთაშორისო ძებნის გამოცხადება უნდა დასრულდეს. 7 ნოემბრის დარბევაც, გრიგორიანის კვლელებსაც ხელის დაფარებაც და ქართველი ხალხის 8 მილიონიც, გაფლანგური 8 მილიონიც ითხოვს პასუხს. მივესალმე პროკურატურის პრინციპულ პოზიციას იმის თაობაზე, ну прокурор იქნები, депутат იქნები თუ პრეზიდენტი იქნები, ყველას ყველაფერზე უნდა მოეთხოვოს პასუხი.